უმუშევრობის 200 ლარიანი კომპენსაციით იანვარში 17341-მა, თებერვალში კი 140855-მა ადამიანმა ისარგებლა, აღნიშნული ინფორმაცია BMG-მ შემოსავლების ამსახურიდან გამოითხოვა. როგორც ცნობილია, მთავრობის ანტიკრიზისული გეგმის მეოთხე ეტაპის თანახმად, უმუშევრად დარჩენილი პირები 200 ლარიანი კომპენსაციის მიღებას 2021 წლის ივნისის ჩათვლით შეძლებენ. ჯამურად კი ამ მიმართულებით სახელმწიფო ბიუჯეტიდან 150 მილიონი ლარი დაიხარჯება. ჭურჭლის, ფეხსაცმლის და ავეჯის ხარისხზე შესაძლოა სახელმწიფო კონტროლი დაწესდეს. აღნიშნულთან დაკავშირებით პეტიცია უკვე პარლამენტშია წარდგენილი. დოკუმენტი სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრს ეკუთვნის და მას ხელს 1001 მოქალაქე აწერს. როგორც პეტიციაში აღნიშნული, აუცილებელია ქვეყანაში სამომხმარებლო ნაწარმის უსაფრთხოების მოთხოვნები დადგინდეს და დაწესდეს უსაფრთხოების სახელმწიფო კონტროლი. დამსაქმებლის მიერ დასაქმებული სამუშაო საათების აღრიცხვა ბიზნესის მხრიდან კვლავ კრიტიკის საგნად რჩება. ბიზნესი ამბობს, რომ ტაბელის წარმოება პრობლემებთან არის დაკავშირებული, მათ შორის შესაძლოა გაიზარდოს ხარჯები. ბიზნესის ნაწილი რეგულაციის ამოქმედებას 1-2 თვით გადავადებას ითხოვდა, მაგრამ უშედეგოდ. ახალ რეგულაციაზე სამსჯელოდ შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსი ბეკაფერაძე 200-მდე კომპანიის წარმომადგენელს შეხვდა. როგორც BMG შეხვედრის ორგანიზატორმა და ერთ-ერთმა მონაწილემ, დამსაქმებელთა ასოციაციის იურისტმა შალვა ცხაკაიამ განუცხადა, შეხვედრაზე ბევრი კითხვა დაისვა. მისივე თქმით, შრომის ინსპექცია დასაწყისში კომპანიებს მობიერებას დაპირდა, მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საკითხის მოსაგვარებლად ნაბიჯების გადადგმა დაიწყება. ცოტა ვიკეტებოდით 10 საათზე, ახლა ვიკეტებოდ 7 საათზე. მომზადებას ვიწყებ დაახლოებით 7-ის ნახევრიდან. აქედან გამომდინარე, დაახლოებით კვირაში იკარგება თითქმის 20-25 საათი ერთი სრული დღე კვირაში ვაჭრობისთვის, ეფექტური პერიოდი, როგორც ასეთი ქრება და რა თქმა უნდა ეს აისახება მოხმარებელთა რაოდენობაზეც და ბრუნვაზეც სავაჭრო ობიექტების. მიუხედავად იმისა, რომ სავაჭრო ცენტრებმა 13 მარტიდან შაბათ კვირას საქმიანობის უფლება მიიღეს რიტეილ სექტორისთვის, კომენდანტის საათი კვლავ გამოწვევად რჩება. თბილისი ცენტრალის გენერალური დირექტორის განმარტებით, კომენდანტის მინიმუმ 2 საათით გადაწევა სექტორისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რადგან მომხმარებელთა ძირითადი ნაკადი სავაჭრო ობიექტებს საღამოს 6-დან 8 საათამდე ჰყავს, თუმცა ობიექტები 7 საათზე იხურება, რაც ბიზნესისთვის დღიური გაყიდვების 20%-მდე კლებას ნიშნავს. ჯამურად ყველაზე მაღალი პერიოდი არის 9 საათი, ეს არის 6-დან 8 საათამდე პერიოდი, იმიტომ რომ ამთავრებს ხალხი უკვე მუშაობას და უკვე იტოვებს დროს, რომ იშოპინგოს. შაბათკვირის წილი დაახლოებით 40%-მდე არის ჩვენს ინდუსტრიაში და დღის განმავლობაში რო ავიღოთ, დაახლოებით ასე 15-20%-მდე მოდის მარტო ბოლო რამდენიმე საათზე და დანარჩენ 80%-ი ნაწილდება უკვე დილიდან 7 საათამდე პერიოდზე. ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ციფრებში რო გადავიტანოთ, რო გავაწლიურებთ, ლაპარაკია რამდენიმე მილიარდი ლარის ბრუნვაზე. რატომ? იმიტომ რომ საათებში არ გადახდილი თანხა საკარგული შემოსავალი და დაახლოებით 2 მილიარდი ბრუნვა არის, რომელიც თუ ეს რეჟიმი შენარჩუნდება, ელემენტურად მიიღებს სავაჭრო ობიექტები და ეს ავტომატურად ნიშნავს, რომ არ გადახდილ გადასახადს, ნიშნავს არაყვანილ თანამშრომელს, არ გაფართოებულ ბიზნესს. კომენდანტის საათის გადაწევა შეღავათი იქნება სარესტორნო ბიზნესისთვისაც, თუმცა არა გამოსავალი. როგორც კერძო სექტორში ამბობენ, მათ ჯერ კიდევ შეზღუდული აქვთ შაბათ კვირას მუშაობა. კომენდანტის საათის გამო კი ძალიან ბევრი რესტორანი არც გახსნილა. შესაბამისად, თუ კომენდანტი არ გაუქმდა, რესტორნებს 2 საათით ადრე ობიექტების დახურვა და თანამშრომლების სახლში გაშვება მაინც მოუწევთ. იმის გამო, რომ ქალაქში ტრანსპორტით გადაადგილების სერიოზული პრობლემებია. დალევას რაღაც მიზეზად მოაქვთ არ გახსნის, რომ ღრეობათი ქცევა და მოდი ნიშნავს უფრო მეტი მაკონტროლებელი ადამიანი გააკონტროლონ უფრო მეტად, თქვა დაწესებულებებში რა როგორ მიმდინარეობს და გაგხსნან სრულფასოვნად ისე როგორც გვეკუთვნის, იმიტომ რომ ჩვენ ერთი წელია ვიცდით, ერთი წელია ველოდებით ამ რაღაცა გაურკვეველ თარიღებს და წინა ლოკდაუნის პერიოდში ივნისში რომ გაგხსნეს ორი დღით ადრე გაგვაფრთხილეს, რომ აი ორ დღეში იხსნება, ჩვენ მომზადება გვჭირდება და დრო გვჭირდება. მე იმის გარანტიაც არ მაქვს, სიმართლე რომ გითხრათ, და არც იმედი რომ ეხლა რომ გამხსნან აპრილში არ დაკეტო, იმიტომ რომ რეალურად ვაქცინა არ არსებობს ქვეყანაში, შევაფერხებელი ამ ეპიდემიის არაფერი არ არის გარდა იმისა, რომ ვინცავად ხდება აწვენენ საავადმყოფოში. ჩვენთვის ეს ყოველი გახსნა არის ახალი ინვესტიცია, ანუ ჩათვალეთ, რომ ხელახლა ვიხსნევით და უბრალოდ ფინანსურად ჩვენ ვეღარ უძლებთ სექტორი. კომენდანტის საათის გაუქმებას ითხოვს ტურიზმის სექტორიც. როგორც გიდი ალექსანდრე გიორგიძე განმარტავს, ტურიზმი არ აღდგება მანამ, სანამ მათ შორის მთავრობა კომენდანტის გაუქმების გადაწყვეტილებას არ მიიღებს. კომენდანტის საათი ნამდვილად რჩება ერთ მთავარ გამოწვევად ვარყოფით კონტექსტში გულისხმობ, რა თქმა უნდა. პირადი მაგალითი შეგვიძლია გვითხრათ, რაოდენიმე ჩემი კოლეგა ამასაც დაადასტურებს. ჩვენ ვიღებთ უკვე ასე ვთქვათ პოტენციურ შეკვეთებს, მაგრამ სანამ არსებობს კომენდანტის საათი, ფაქტობრივად ტურის დაგეგმვა
ნორმალურად შეუძლებელია და ძალიან ბევრი სტუმარი უბრალოდ გამოთქვამს სრულ საქართველოში ჩამოსვლის, მაგრამ სანამ არსებობს კომენტარი საათი, ისინი თავს იკავებენ ჩამოსვლისგან და ამბობენ, რომ ჩვენ ჩამოვალთ ვიმოგზავნოთ საქართველოში მაშინ, როდესაც კომენტარი საათი აღარ იქნება. რადგან ძალიან კარგად მოიხსენება სუპოლაც, რომ ტურიზმის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი შემადგენელი ნაწილი არის საღამოს, ასე ვთქვათ, აქტივობები და ფაქტობრივად ამ მდგომარეობაში ჩვენ გვიწევს ტურის დამთავრება გაცილებით ადრე, ვთქვათ 6 საათზე თავისი, ვთქვათ, კვებით, რადგან ძღოლმა და გიდმა უნდა მოაცნოს სახლში დაბრუნება. ამასობაში ქვეყანაში დადებითობის მაჩვენებელი 1% უახლოვდება. ბოლო 7 დღის განმავლობაში დადებითობის მაჩვენებელი 1.3% შეადგენს, რაც ლოგიკურად აჩენს იმის მოლოდინს, რომ მთავრობა მოქმედი შეზღუდვების შემსუბუქების გადაწყვეტილებას მიიღებს. საქართველოს ის მოქალაქეები, რომლებიც ლეგალურად დასაქმების პროგრამის ფარგლებში გერმანიაში გაემგზავრებიან და აქვთ სოციალური და უცველი სტატუსი, აღნიშნულ სტატუსს არ დაკარგავენ. ამის შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის სამინისტრო არ ცდილობს უცხების ცნობით. გერმანიაში ლეგალურად დასაქმების პროგრამაში მონაწილეობა სტატუსის შეჩერების და არც ოჯახის ქულების გადამოწმების საფუძველი გახდება. შეგახსენეთ, რომ საქართველოს მოქალაქეებს გერმანიაში ლეგალურად დასაქმება 1 აპრილიდან შეეძლებათ, რეგისტრაცია უკვე დაწყებულია და შესაბამის სარეგისტრაციო პორტალზე ამ დროისათვის უკვე 95,000-მდე აპლიკანტია დარეგისტრირებული. გუდაურის და ბაკურიანის სასტრაფო სამედიცინო დახმარების ცენტრებში PCR ტესტის აღება დღეიდან გახდა შესაძლებელი. როგორც BMJ-ს გუდაურის გადაუდებელი სამედიცინო დახმარების ცენტრში განუცხადეს, ტესტის ღირებულება 130 ლარია. ჩვენ ამღები ლაბორატორია ვართ და ნიმუშებს გზავნით თბილისში. ბაკურიანსა და ყაზბეგშიც ასე იქნება. იქაც emergency განყოფილებებს მიმართეთ და ტესტის აღებას შეძლებთ. უთხრეს BMJ-ს გუდაურში. როგორც ჯანდაცვის სამინისტროში განმარტავენ, ზამთრის კურორტებზე PCR ტესტის აღება ნებისმიერ მსურველს შეეძლება, როგორც ქართველ, ისე უცხოელ ვიზიტორებს. საქართველოში რეგულარული საჰაერო მიმოსვლა 1 თებერვლიდან გახსნილია და ავიაკომპანიების ნაწილი რეისებს ასრულებს. თუმცა მოთხოვნა, როგორც ჩანს, არც ისეთი მაღალია, როგორც ელოდნენ. სწორედ დაბალი აქტიობაა დაბალ ბიუჯეტური ვიზი არისთვის მიზეზი, რის გამოც ქუთაისიდან ფრენებს შერ არიწებს. როგორც ავიაკომპანიაში ამბობენ, ევროპულ ქვეყნებში დაწესებული შეზღუდვები საკმაოდ მკაცრია, რიგ შემთხვევაში კი კარანტინსაც ითვალისწინებს, რაც მომხმარებელს მოგზაურობის მოტივაციას უკარგავს. ვიზი არის ინფორმაციის ჯერჯერობით კომპანიას ფრენების დაწყება არ უღირს და ეს კომერციულად საინტერესო არ არის. მოხარული ვიქნები, თუ საქართველოდან ფრენებს და ოპერირებას ევროპის ქვეყნებში ზაფხულის სანავიგაციო სეზონიდან დავიწყებ, თუმცა ეს მხოლოდ ჩვენზე არ არის დამოკიდებული. დამოკიდებული ვართ სხვადასხვა ქვეყნის რეგულაციებზე და თუ ისინი არ გახსნიან საზღვრებს და არ შეარბილებენ შესვლის რეგულაციებს, ჩვენც ვერ შევასრულებთ ფრენებს, რადგან საკარანტინო თუ სხვა ტიპის შეზღუდვების გამო მოთხოვნა მოგზაურობაზე კვლავ დაბალი რჩება. ყოველდღურად ვაკვირდებით, როგორ იცვლება რეგულაციები. ქუთაისიდან ფრენებს განვახლებთ რამდენადაც შესაძლებელია სწრაფად. ამას კი მაშინ მოახერხებთ, როცა ჩვენ ოპერირება კომერციულად გამართლებული იქნება. მიუხედავად შეზღუდვებისა, ვიზი არის სამომავლო დაბუდაბი ქუთაისის მიმართულებაზე რეისების დაწყებას გეგმავს, თუმცა თარიღებზე საუბარი ამ შემთხვევაშიც უჭირთ. მათთვის მნიშვნელოვანია, რა პირობებით იქნება შესაძლებელი საქართველოდან სხვა ქვეყნებში შესვლა და პირიქით. რაც შეეხება ჩვენთან არსებულ წესებს, საქართველოში ჩამოსვლა ვაქცინირებულ ტურისტს ბარიერების გარეშე შეუძლია, ხოლო უარყოფითი PCR ტესტით ჩამოსვლა მხოლოდ მცირე რაოდენობის ქვეყნებისთვის არის შესაძლებელი, მათ შორის სომხეთისთვის, აზერბაიჯანისთვის, რუსეთისთვის, ყაზახეთისთვის. კომპანია ავიაქსელი 12-მდე კომპანიის ავიაბილეთებს ყიდის, მომხმარებელს ტურებსაც სთავაზობს. მისი ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ავიასაზღვრების გახსნის შემდეგ ტურებზეც და ავიაბილეთებზეც მოთხოვნა გაზრდილია, თუმცა არა იმდენად, რამდენადაც ელოდნენ, ამას კი რამდენი მე მისესი აქვს. ორიდან საათი ჩამოსვლის შემდეგ, ზოგადად 9 საათი შემდეგ თუ ჩაიკეტა სასტუმროში, დიდად მიმზიდველი არ ხდება მათთვის ეს მოგზაურობა. მეორე მიზეზი არის ის, რომ საქართველოში ვითხოვთ განმეორებით ტესტს, რაც ახლა სხვა ქვეყნების შემთხვევაში, აი მაგალითად თურქეთი, განმეორებით ტესტს არ ითხოვს. პირველ დღეს, როდესაც გაიხსნა და გახსნა, გამოცხადდა, უამრავი დაკვეთები მივედეთ ჯგუფებზე, 30, 50, 60 კაციან ჯგუფები, თუმცა 80% გაგვიუქმდა, იმიტომ რომ ეს შეზღუდვები, რაც შემდეგ გაეცვნენ, კომენდანტის საათი და განმეორებითი ტესტი. საქართველოს საჰაერო სივრცე გახსნილია, სამაგიეროდ დაკეტილია სახმელეთო საზღვრები, რაც ტუროპერატორების აზრით კიდევ ერთი სერიოზული დამაბრკოლებელი ფაქტორია ტურისტების შემოსვლისთვის. რამდენადაც გასული წლების სტატისტიკაში ვიზიტორების დაახლოებით 75% ქვეყანაში სწორედ სახმელეთო გზით შემოდიოდა. ტურისტული სექტორი მთავრობა სახმელეთო საზღვრების გახსნას თხოვს და პრობლემების გადაჭრის მისეულ ხედვასაც სთავაზობს.
ერთად გადამკვეთ პუნქტებზე ეს არის ვთქვათ სარფი, სადახლო, ყაზბეგი და ლარსი და წითელი ხიდი. Ამ 4-5 პუნქტზე აუცილებლად უნდა განთავსდეს, აღიჭუროს პატარა მინი კოვიდ ცენტრებით და ასევე ზუსტად იგივე პრინციპი უნდა მოქმედებდეს, რაც მოქმედებს აეროპორტში. მაქსიმალურად, ვთქვათ, ყველა ავიაკომპანიამ რომ შემოიყვანოს მხოლოდ ტურისტები, აქ არან მხოლოდ საუბარი ტურისტებზე, სხვა ჩვეულებრივი ადამიანებიც მოგზაურობენ, ვთქვათ, იგივე ქართველები მათ შორის, ხო? იქნება ძალიან ცოტა, ძალიან ცირე ციფრი და ჩვენ, ვთქვათ, ვარაუდით, ჩვენ იქნებით დაახლოებით 2006 2007 წლის ნიშნულზე. მიუხედავად იმისა, რომ თავრობა მირაკლი ღარიბაშვილის ხელმძღვანელობით შეზღუდვების მოხსნად დაიწყო, სახმელეთო საზღვრების გახსნის შესახებ ჯერ არაფერი ვიცით. ამასობაში კი ჩავარდნილი ტურისტული სეზონის შემდეგ ზაფხული ახლოვდება და ძნელი სათქმელია, შეძლებს თუ არა ქვეყანა ვიზიტორების მოზიდვას და მძიმე ეკონომიკური კრიზისიდან გამოსვლას თუ არა ამ მიმართულებით ნაბიჯების გადადგმას მაინც. ენგურჰესის გაჩერებამ საქართველოში ელექტროენერგიის იმპორტი მკვეთრად გაზარდა. 2021 წლის ორ თვეში ქვეყანა 827.8 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია შეიძინათ. თითო თვეში 410 მილიონ კილოვატ-საათზე მეტი. მთავარი მომწოდებლები რუსეთი და აზერბაიჯანია. ESCO-ს ექსპრეს მონაცემებით რუსეთიდან ორ თვეში 521 მილიონი კილოვატ-საათი ელექტროენერგია შევიძინეთ, აზერბაიჯანიდან კი 299.7 მილიონი კილოვატ-საათი. 2020 წელს მეორადი საქონლის იმპორტი, რომელშიც ტანსაცმელი და სხვა ნაწარმიც იგულისხმება, წინა წელთან შედარებით 20.8% შემცირდა და ქვეყანაში შემოტანილი საქონლის ღირებულება $18.4 მილიონ შეადგინა. BMG დაინტერესდა, რომელი ქვეყნებიდან შემოქონდა ყველაზე დიდი რაოდენობით გასულ წელს მეორადი საქონელი. საქმის ოფიციალური მონაცემების მიხედვით, ყველაზე დიდი რაოდენობით ნახმარი, ტანსაცმელი და სხვა საქონელი, როგორც 2019, ასევე 2020 წლებში, მეზობელი თურქეთიდან იმპორტირდა, სადაც საქონლის ღირებულებაც უფრო დაბალია. ეს კადრები რამდენიმე წლის წინ არის გადაღებული. იქამდე სანამ თამბაქოს ხილვადობაზე გარე კონტროლი დაწესდებოდა. ამ დროს წითლად პატარა ჯიხურებზე დაწერილ თამბაქოს წარწერებს თბილისში ყველგან შეხვდებოდით. დღეს კი ასეთი რეალობაა. 2018 წლის 1 სექტემბრიდან ამოქმედებული კანონის მიხედვით თამბაქოს გარე ხილვადობაზე გარე კონტროლი დაიწყო. ცვლილებების ამ ნაწილს მისი ამოქმედებისთანავე აპროტესტებდა ბიზნესი. მიზეზად კი სახელმწიფოს მხრიდან კანონის არასწორი ინტერპრეტაცია სახელდებოდა, რაც ობიექტებს დაჯერიმების რისკის ქვეშ აყენებდა. მაკონტროლებელი ორგანოს შეფასება ხილვადობასთან დაკავშირებით აღმოჩნდა, რომ დღესაც დავის საგანია. ამასთან არც რეალური ხელშესახები შედეგები ჩანს, რაზე დაყნობითად შეგვეძლება ვთქვათ, რომ ცვლილებებმა გაამართლა. ისეთი ზომის ქვეყნებისთვის, როგორც ჩვენი ქვეყანა, ვფიქრობთ, აი ამ ტიპის აკრძალვებისთვის და მათი გამგაცრებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია არსებობდეს გარკვეული მონაცემები, მაგალითად ასეთი. აი ასეთი აკრძალვების ფონზე რამდენად შემცირდა თამბაქოს რეალიზაცია, ანუ რამდენად ეს ჯანმრთელობისთვის მეტი ზრუნვა აისახა რეალურად თამბაქოს გაყიდვებზე და ამასთანავე ამ ხილვადობის და აი ამ რეგულაციების გამკაცრებამ რამდენად შეამცირა დაუშვათ ბიუჯეტში შემოსავლები. აი ჩემი აზრით აი ამ პროპორციების გაზომვა, შეხედვა და ამ ჭრილში გააწყვეტილებების მიღება რეგულაციებთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანია. 1 იანვრიდან ბიზნესისთვის პროცესი კიდევ უფრო გამკაცრდა და თამბაქოს გარე ხილვადობის აკრძალვასთან ერთად თამბაქოსა და მასთან დაკავშირებული აქსესუარების გამოჩენა დღეს აღარც სავაჭრო ობიექტის შიდა სივრცეშია დაშვებული. მსხვილი ბიზნესი შეზღუდვებს შეეგუა და გარკვეულწილად მოერგო მას კიდეც, თუმცა ახალ რეალობაზე გადაწყობა მცირე ბიზნესს გაუჭირდა. გამოიწერა ჯარიმებიც, რომელიც 2000 ლარს უტოლდება. ეს კი ისედაც კრიზის მდგომარეობაში მყოფ ბიზნესს ძიმეთ ვერთად დააწვა. სწორედ ამიტომ ბიზნესი აღნიშნული ნორმის გაუქმებას ითხოვს. შესაბამისი ცვლილებებისთვის მზადდება საკონსტიტუციო სარჩელიც. როდესაც მაკონტროლებელი შედის ობიექტზე, ცდილობს, რომ ყველანაირად აღმოაჩინოს რაიმე ტიპის ხარვეზი, აი გარე ხელვადობის დროს, როგორც წეღან აღნიშნე, ხშირად იყო ისეთ შემთხვევები, როცა სასამართლომ არ გაიზიარა მაკონტროლებელი ორგანოს შეფასება და ჩათვალა, რომ აქ სულ არ იყო გარე ხელვადობა. დღესაც ასეთი მდგომარეობა ოდნავ მაინც, როდესაც ჩანს თამბაქოს ნაწარმი, მაკონტროლებელი ორგანო მაინც ცდილობს, რომ ადმინისტრაციული სამართლებრივი ოხმი შეადგინოს. ეს ნორმა სრულად არ არის საჭირო და არ უნდა არსებობდეს დღესდღეობით კანონმდებლობაში. ის მიზანი, რაც კანონს აქვს, რისთვისაც შეიქმნა ეს თამბაქოს კონტროლის საქართველოს კანონი, ამ კაცრ რეგულაციის გარეშეც მიიღწევა და მაღაზიებისთვის ძალიან დიდი ტვირთია ამხელა ჯარიმის გადახდა იმის გამო, რომ თამბაქოს ნაწარმი მაღაზიაში ჩანს.
აღნიშნულ პოზიციას იზიარებს ეკონომისტი ლაშა გოცირიძე, რომელიც ამბობს, რომ ბიზნეს ცვლილებების ამოქმედებამდე მაინც ჰქონდა პოზიტიური მოლოდინი იმისა, რომ გადავადება მოხდებოდა, თუმცა მათი მოლოდინი არ გამართლდა. მისი თქმით, ცვლილებები, რაც თამბაქოს კონტროლის მიმართულებით ბოლო პერიოდში გატარდა, როგორც ჩანს, არ იყო ქვეყნის თავისებურებიდან და შესაძლებლობებიდან გამომდინარე მიღებული. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონკრეტული ქვეყნების საერთაშორისო მაგალითების პირდაპირ გადმოტანის შედეგი სწორედ ის არის, რასაც დღეს ბიზნესი აპროტესტებს. ან დროისთან მიმართებაში, ან ჯარიმის ოდენობასთან, ან ზოგადად რაღაც კომპრომისული ვარიანტის მოძიება, მაგრამ ესეც ალბათ ამ შემთხვევაში მთავრობის კეთილნებაზე არის დამოკიდებული, იმიტომ რომ უკვე კანონი უკვე ძალაში არის. როდესაც ესეთ რეგულაციებს იღებს მთავრობა და ამ შემთხვევაში ბუნებრივია პარლამენტი კენჭს უყრის, ერთია რომ უნდა გავითვალისწინოთ რა ხდება უცხოეთში, გასაგებია უნდა გავაანალიზოთ, მაგრამ ბრმად კოპირება, ყველა ფრის კოპირება, ესე რომ ადგილობრივი კონტექსტი არ მივიღოთ ხედველობაში, რა თქმა უნდა არასწორია. შეიძლება თუ არა თამბაქოს რეალიზატორებისთვის რეალობა და მოიხსნება თუ არა დამატებითი წნეხი ბიზნესისთვის ჯერჯერობით უცნობია. თუმცა ერთი ფაქტია. მეწარმეებისთვის თამბაქოს თარვების გაქირავებით მიღებული შემოსავალი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია. შემოსავლის წყაროს გარეშე დარჩენილი მაღაზიები კი იძულებული იქნებიან საქმიანობას შეწყვიტონ. თუმცა მეორე მხრივ კანონპროექტის ავტორები ცვლილებას მწევლთა რაოდენობის შემცირების მიზნით ხსნიან. მაგრამ ბიზნეს ესეც კითხვის ნიშნებს უჩენს, რადგან გაზომილი შედეგი რიცხვებში არავის უნახავს. კომპანიების Tesla და SpaceX-ის დამფუძნებელი ბიზნესმენი ილონ მასკი ტექსასის შტატში ახალი ქალაქის აშენებას გეგმავს. ამის შესახებ მან Twitter-ში დაწერა: "ბლუმბერგის ინფორმაციით საუბარია ტექსასის სოფელ ბოკა-ჩიკას გადაკეთებაზე ქალაქად, სადაც მდებარეობს SpaceX-ის კოსმოდრომი." საკუთარი პუბლიკაციის კომენტარებში მასკმა მოგვიანებით დაწერა, რომ მომავალი ქალაქის ფართობი ამჟამინდელ სოფელზე ბევრად დიდია. ოლქის მოსამართლემ ენდი ტრევინომ, რომელმაც უნდა გასცეს ნებართვა სოფლისთვის სახელის გადარქმევაზე, განაცხადა, რომ კომპანიის წარმომადგენელმა აღნიშნული მოთხოვნით განაცხადი ცოტა ხნის წინ შეიტანა. ამასთანავე დასძინა, რომ მისთვის მხოლოდ ერთი ტვიტი საკმარისი არ არის და კომპანიას მოუწევს ბევრი წინააღმდეგობის გადალახვა. Microsoft-ი ჩინეთს კიბერთაუდასხმაში ადანაშაულებს, როგორც BBC წერს, შეტევა ჩინელი კიბერჯაშუშების ჯგუფმა კომპანიის ელექტრონული ფოსტის სერვერზე. განახორციელა ტექნოლოგიურ კომპანიაში აცხადები, რომ ჰაკერები ჩინეთის სახელმწიფოს მიერ მხარდაჭერილ ჯგუფს მიეკუთვნებიან, რომელიც მაღალკვალიფიციური და დახვეწილი მეთოდებით მოქმედებდა. როგორც BBC წერს, ჰაკერებმა კომპანიის სისტემები შეისწავლეს და შეტევა ძირითადად ელექტრონული ფოსტის ინბოქსში შემოვალ შეტყობინებებზე სპამების გაშვებით განახორციელეს. თავდასხმის ძირითადი სამიზნე პოლიტიკის კვლევითი ცენტრებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ინბოქსები გახდა. სოფლიოს მეცნიერებმა იჩქარეს, რათა ეპოვათ ვაქცინა, რომელიც COVID-19-გან დაბრუნდა. ვირუსისგან, რომელმაც პანდემია გამოიწვია, 2 მილიონზე მეტი სიცოცხლე შეიწირა და 100 მილიონზე მეტი ადამიანი დააინფიცირა. და მიუხედავად იმისა, რომ ამ ვაქცინებს დაცვა დადასტურებულად შეუძლია, ადამიანებს მის მიღებაზე მაინც ეჭვები აქვთ. არ ვიცი რას დავუჯერო. დავუჯერო ახალ ამბებს, რომ ის არსებობს. ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი, რადგან მინდა ვიცოდე ჩემს იმუნურ სისტემაზე როგორი მოქმედებ. არ მესმის, რატომ უნდა მივიღო ვაქცინა იმისთვის, რაც შეიძლება არასდროს შემხვდეს. სკეპტიციზმი რეალურად არსებობს ისეთ დიდ ქალაქებში, როგორიცაა ლოს-ანჯელესი და დასავლეთ ვირჯინიის პატარა ქალაქებშიც. ცუდი მხარე ისა, თუ რაღაც ისე არ წავა და მისგან ვირუს მიიღებთ, მერე რას აპირებთ? ზოგიერთი ვაქცინა დასუსტებული ან მკვდარი ვირუსებისგან კეთდება, მაგრამ ექსპერტები ამბობენ, რომ შიშის საფუძველი არ არსებობს. კლივლენდის კლინიკის ექიმი ტოსინ გოჯი ინფექციური დაავადებების სპეციალისტია. ის COVID-ს არ გადმოგდებთ, ის ცოცხალი ვაქცინა არაა. COVID-ის ინფექცია არ დაგემართებათ. მიუხედავად იმისა, რომ ვაქცინები ახალია, ექიმი გოჯი ამბობს, რომ მათი დამზადების ტექნოლოგია ახალი არაა. თავდაპირველად ის კიბოს პაციენტებისთვის შექმნეს. ეს ტექნოლოგია გასულ წელს COVID-ისთვის არ აღმოჩენილა. ეს უკვე არსებობდა და როდესაც შესაძლებლობა გაჩნდა, დადგა მომენტი, რომ ეს ტექნოლოგია ამისთვის გამოვიყენოთ. ჯან მოსაქს ვებგვერდი, რომელიც ვაქცინების და თვითონ ვირუსის შესახებ მითებს და შიშებს ეძღვნება. მათ შორის, ვის შეიძლება შეხვდეს COVID-19? პასუხი: ყველას. შესაძლოა თუ არა, რომ ზოგიერთმა საკვებმა COVID-ისგან დაგვიცვას. დიეტური დანამატები და ვიტამინები როგორ მოქმედებს? ჯანმო ამბობს, რომ არ არსებობს მტკიცებულება, რომ მათ ეს შეუძლია.
და არსებობს რწმენა, რომ ამ ვაქცინებს თქვენი გენეტიკური კოდის შეცვლა შეუძლია. ის თქვენს DNA-ს გაანადგურებს და გახდებით ტრანსჰუმანიზმის ნაწილი, რადგან ისინი იქ ნანო ნაწილაკებს ურევენ. Pfizer-ის და Moderna-ს ვაქცინები ინფორმაციული RNA ვაქცინებია. გახსოვთ COVID ვირუსზე ცილის წვეტები როგორ გამოიყურება. ეს ვაქცინები ჩვენს უჯრედებს ასწავლის როგორ წარმოქმნას ცილა ან ცილის ნაწილაკი, რომელიც ჩვენს სხეულში იმუნურ რეაქციას იწყებს. ექიმი გოჯი ამბობს, რომ ეს შეშები გაუმართლებელია. ის თქვენს DNA-ს არ შეცვლის. ადამიანები ფიქრობენ, ოჰ, ის მე შემცვლის. ამიტომაც ვიღებს სურათებს. ის თქვენს DNA-ში საკუთარი თავის ინტეგრაციას არ ახდენს. არა, ის თქვენ არ გცვლით. ჯარმა მოუწოდებს, რომ ადამიანების შეშფოთების და შიშების საპასუხოდ საჯარო განათლების მასიური კამპანიები ჩატარდეს. ექსპერტები ამბობენ, ვაქცინები სიფრთხილის სხვა ზომებთან ერთად, როგორიცაა სუფთა ხელები, პირბადეების ტარება და სოციალური დისტანცირება, პანდემიას დაასრულებს. მაგრამ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანები ამ წესებს დაიცავენ.